Tbilisi ცხარე არის გაუწყვეტია და უბრუნდეთ მოე და შეგინება გახლავთ ჩვენი დათო ყდიაშვილი აგდებს ბურთ შეგინება კარგად გამოიყურება ყდიაშვილი ამის აღნიშნავს შვენიერია შეგინება დავძარი და გავაქციეთ არგენტინელები გავაქციეთ და თანაც როგორ გავაქციეთ ისა შვენავა ყოფილი ოფლაუდი ყდიაშვილი შვენიერი გაგძელება მარცხენა ფრთაზე და პასი არის ყოფილი კარგი ჩაერთო სვანიძე შევედით 22-ში. სტრაფად გამოტანის შემთხვევაში გამოვიტანეთ კი გამოვიტანეთ უკვე ბურთი და ბურთ ჩალაბერიძე და ეუფლა ჩალაბერიძე ძაური დარტყმით მოახერხა 1-2 მეტრის წინ წაწევა. სტრაფად ვეღარ მოახერხა გლიაშვილმა ბურთის გამოტანა არც პასი იყო მაინდა-მაინც გადასარევი, მაგრამ ბურთს მაინც ჩვენ ვაკონტროლებთ. აქ აქ. აქ ორივე მხარე გვაქვს შესატევი მარჯვენასაც და მარცხენათის. მოკლე დარტყმა. ჯარიმა, ჯარიმა თამაშგარის გამო სავარაუდოა. აა, თამაშგარი მდგომარეობაში იყვნენ მანამდე არგენტინელები და ამიტომაც დაუბრუნა მთავარმა მსაჯმა. მსაჯების თაობაზე არ მოგვიხსენებია, შოთა თევზაძე გახლავთ მთავარი მსაჯი, ეხმარებიან ონისე მოგელაშვილი და ცაგარეიშვილი. შოთაცა ცაგარეიშვილი, გიამრხანაშვილი გახლავთ ვიდეო რეფერი. კარში უთხრათ როგორც ჩანს. კარში უთხრათ. კი, კარში მიუთითა. საინტერესო მოსაზრება. საინტერესო მოსაზრება. არ დაგავიწყდეს პირველი ტაიმი 7:22 იყო. დაიწყო მეორე ტაიმი და შეიძლება ისე მოხდეს, რომ 10 გულით მოვახერხოთ დაწინაურება 10:0 მეორე ტაიმის ანგარიშში მაქვს მხოლოდ ფეხბურთში. თეთო ამ გუნდის გული და სულიც არის ისევე როგორც ოთლანდეთთან ნაკრების გული და სული. უნიჭიერესი მორაგბეა, უნიჭიერესი ძალიან საინტერესოა როგორ განვითარდება მისი კარიერა. სულ ჩდება ხოლმე კითხვა, ძალიან სუსტი ხო და ახალგაზრდა ხო არ არის ეს პირველი ნაკრებისათვის, მაგრამ აი ეს ნაბიჯი უკვე თამამი ნაბიჯი იქნება. მე ვიქნები სუბიექტორი და ვიტყვი რომ არა. დარტყმა და გადასარევი, გადასარევი იყო ეს დარტყმული. წინვალე იყო ამ მეჩში. 100%-იანი შედეგი აქვს 17:22. 17:22 უკვე ძალიან სახალისო ხდება. დაიძაბა, დაიძაბა კვლავ შეხვედრა. დაიძაბა ჩვენ წარმავლულებებია ჩვენ შემადგენლობაში? მე მგონი კი, ცვლილებები არის ჩვენ შემადგენლობაში 18 ნომრად თუ არ ვწერ. მიშა ფსუტური უნდა შემო